BMG Ildan ერთი ძალიან სახალისო ამბავი მინდა გაგიზიაროთ. თქვენ წარმოსახვაში აი ამ ცისხამდილას განავითარეთ შემდეგი მოდელირებული სცენარი. წარმოიდგინეთ, გაქვთ აგარაკი, რაც უკვე ძალიან კარგია. ახლა კომფორტულად მოწყობილი დასასვენებელი კერძო საკუთრება ჯერ არა, მაგრამ აი სააგარაკე მიწა და მშენებარე სახლით ზედ. და მის რემონტსაც გეგმავთ, ან ჯერ ვერ გეგმავთ, მაგრამ უქმეებზე თქვენი კერძო საკუთრების მონახულება გადაწყვეტეთ და სახლი უკვე გარემონტებული და კეთილმოწყობილიც ხდებათ. მოკლედ არ ვიცი ხა თქვენ რას იფიქრებდით, მაგრამ მე პირადად რომელიმე უცხოური რეალიტი შოუს ფარული კამერის ან რაიმე აი ამ დაგვარის ნამდვილად არ გამოურიცხავდი კიდევ სხვა მილიონი შესაძლებლობიდან. მოკლედ ყოველგვარი კამერების და სატელევიზიო ეთერების გარეშე ზუსტად ესეთი სცენარი ამ უქმეებზე საგურამოში ქეთაგაბუნიას ოჯახში განვითარდა. გაბუნიების ოჯახს სულ რამდენიმე დღის წინ ეგონა რომ ფლობდნენ მიწას და შავკარკას ბურიანში. საგურამოს არაჩვეულებრივ მიდამოებში ჩასულება აღმოაჩინეს, რომ მათ საკუთრებაში მოწყობილია ობე, გადახურულია სახლიც, ეზოში მიწა მოსწორებულია და კომუნიკაციები სახვამდეა მიყვანილი. მოკლედ ყველაფერი ერთადერთი მგონია რომ ძაღლი არყებდა კარმიდამოში დაბმული. ეხლა ეს ადგილი წესით უნდა გაგვეტარებინა რესტში, ამიტომ შევშინდით. საბოლოოდ აღმოჩნდა რომ კაცმა იყიდა მიწა პარალელურ ქუჩაზე. შეეშალათ და ჩვენი აჩვენეს ამბობს სახლის მეპატრონე. საგურამოში დატრიალებულმა ამ საოცარმა ისტორიამ ქართული სოციალური მედია მოიცვა. ადამიანების უმრავლესობას კი ერთი კითხვა უჩნდება, რა შეიძლება აქნა ესეთ შემთხვევაში, როდესაც მეზობელი საკუთარის ნაცვლად შენ სახლს არემონტებს. ეს იდეაში ტრაგიკომედიაა ჩემთვის, გუდაურის უმძიმესი ინციდენტის ირგვლივ მსჯელობისა არ იყოს, რა კითხვები აქვს საზოგადოებას და საიდან ცდილობს იპოვოს საკუთარი თავის დამკვიდრება ფსევდოინტელექტუალურობის ტირაჟირებით თუ რა მიზეზია ისეთია ეს კითხვების წარმომავლობისა არ ვიცი. ალბათ ერთწუთიანი ვიდეო რომ გადაღებულიყო იგივე ისტორიით იტალიის, საფრანგეთის, ესპანეთის ან სულაც ბულგარულ სოფელზე მთელი სოციალური ქსელი აფეთქდებოდა რა ხალხია, რა კულტურა, რა ოქროები და ბაჯაღლოები. ხო და მოხდა ჩვენთანაც ეს ამბავი ბატონებოდა. მე ვიცი რომ ბურიანის ისტორიის ბოლო კეთილია და ის აუცილებლად კარგად დასრულდება, ისე როგორც ჩვენს ქვეყანას მის ურთიერთობებს, თუნდაც მივიწყებულს, მაგრამ ერთ დროს სამაგალითო ურთიერთობებს შეეფერება, მე მჯერა რომ ჩვენ გაცილებით მეტი ვართ, ვიდრე მხოლოდ წარსულში ურთიერთობები. ხო და ამიტომაც მიყვარს ჩემი და თქვენი საქართველო. მიუხედავად ჩვენი დამაიმედებელი პროგნოზებისა, პასუხზე ამ დილაუთენი ალბათ ვერ შევჯერდებით და ამ თემას სამსჯელოდ დაგიტოვებთ, თუმცა მის სამჯეროზე გამოტანას ნამდვილად აღარ გეგმავთ. ჩვენ კი მოდით კუთვნილ საქმიან ამბებს მივხედოთ. 2018 წლის იანვარ-თებერვალში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა დაიკავა 75 მილიონი დოლარის ჯამით და მთელი ექსპორტის 16.8% შეადგინა ფეროშენადნობის ექსპორტი კი 48.9 მილიონი დოლარი და შესაბამისად მთლიანი ექსპორტის 11% გახდათ. მესამე ადგილზე სუბუქი ავტომობილების ჯგუფი იმყოფებოდა, ამ სასაქონლო ჯგუფის ექსპორტმა 38 მილიონი დოლარი და მთელი ექსპორტის 8.5% შეადგინა. სტატისტიკის სამსახურის წინასწარი მონაცემებით უმსხვილესი საექსპორტო საქონლის ათეულში იანვარ-თებერვალში უკვე დასახელებული ჯგუფის გარდა ხდებიან ყურძნის ნატურალური ღვინოები, რომლის წილიც 6%-ია და 5.2% აზოტოვანი სასუქები, სამკურნალო საშუალებები დაფასებული 3.8% და 3.5% არის სპირტიანი სასმელები და ნავთობპროდუქტები. ათეულს ასრულებს მინერალური და მტკნარი წყლები 3.1%. ამ ჩამონათვალში ვერ ხდება თხილი. გასულ წლებში საექსპორტო პროდუქტი უკვე რამდენი თვეა ათეულს მიღმა, წლის პირველ ორ თვეში ექსპორტზე საქართველოდან მხოლოდ 11 მილიონ 800.000 დოლარის თხილი და კაკალი გავიდა. 2017 წლის იმავე პერიოდში თხილის ექსპორტი დაბალშემოსავლიანი იყო.
მაშინაც ორ თვეში 11,300,000-ის გატანილი იყო, თუმცა ათეულში მაინც შედიოდა. აი 2017 წელი კი დარგისთვის მართლა უმძიმესი გამოდგა. მოსავალი საგრძნობლად შემცირდა. ის მოსავალი, რაც ფერმერებმა მაინც მიიღეს, პირველი და მეორე კლასის სტანდარტსაც ვერ აკმაყოფილებს. გასულ წელს თხილის მოსავლიანობისა და ხარისხზე უარყოფითი გავლენა რამდენიმე ფაქტორის ერთობლიობა მოახდინა. ცხადია, ამ ფაქტორებში არის ფაროსანაც. თუმცა გაცილებით მძიმე ფაროსანა გვჭირს და ეს განათლება, რომელსაც გაცილებით მეტად უნდა შველა, ვიდრე ფიზიკურ ფაროსანას, რომელსაც ერთად შრომით, ცოდნით და გარჯით აუცილებლად დავამარცხებთ. 2017 წელს ექსპორტზე $93 მილიონი თხილი იყო სულ გატანილი, 2016 წელს კი ეს მაჩვენებელი, რომ იცოდეთ, $180 მილიონი იყო თითქმის. მოკლედ ის აღსანიშნავია, რომ უმეტესი წილი ამ ყველაფრისა ევროპულ ბაზრებზე მოდიოდა და საქართველოს თხილის წარმოებაში პატიოსნად იკავებდა მესამე ადგილს. აი ორი თვის მონაცემებს თუ გადავხედავთ საერთო ჯამში, ევროკავშირის ექსპორტი 30.9%-ით გაიზარდა. აი გრაფიკაზე ყველაფერი კარგად ჩანს. დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობასთან 35%-ით, ეს ორი სივრცე საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო მოედანი და არეალია. სტატის დეპარტამენტის მონაცემებით იანვარ-თებერვალში 2018 წლის საცხადია საქართველოს სავაჭრო ბრუნვამ საგარეომ ევროკავშირის ქვეყნებთან $446 მილიონ გადააჭარბა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე თითქმის 11%-ით მეტია და აქედან ექსპორტი 30.9% იყო, ხოლო იმპორტი 4.2%. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში ამ ქვეყნების წილმა 26.9% შეადგინა და მათ შორის ექსპორტში 30% და იმპორტში 25.4%. იმპორტთან დაკავშირებული მონაცემების წარდგენაში უკვე ანა ლაპიაშვილი დამეხმარება, მე მას მიესალმები, ანა, დილმშვიდობის როგორც თავს. არაჩვეულებრივი და დარწმუნებულად ჩვენი მაყურებლისთვისაც საქმიანი დილის ფონზე არაჩვეულებრივი დღე დაიწყება. საექსპორტო პროდუქტების ათეული კი უკვე ჩამოთვლილია და ახლა იმპორტის ჯერია, რომელიც ასევე საქსტატზე დაყრდნობით უნდა წარმოვადგინოთ. საქართველოს წლის პირველ ორ თვეში $1.230 მილიონი იმპორტი განახორციელა, საიდანაც 13.3%-ით მეტი იყო ეს მაჩვენებელი ვიდრე შარშან. ამ თანხიდან 860 მილიონი იმ 10 უმსხვილეს სასაქონლო ჯგუფის შესყიდვაზე იხარჯებოდა, რომელიც ახლა უნდა წარმოგიდგინოთ. უმსხვილესი საიმპორტო ჯგუფი 2018 წლის იანვარ-თებერვალში ნავთობი და ნავთობპროდუქტები იყო და მისმა იმპორტმა ჯამში $109 მილიონ გადააჭარბა. მთელი იმპორტის 8.8% შეადგინა ამ მაჩვენებლით. მეორე ადგილზე ნავთობის აირების სასაქონლო ჯგუფია. აქ 96 მილიონს უახლოვდება ხარჯი, რაც იმპორტის 7.7% იყო. მესამე ადგილს კი მსუბუქი ავტომობილების სასაქონლო ჯგუფი იკავებს. თითქმის 67 მილიონი $, პროცენტულად კი 5.4% შეადგინა წილში. კიდევ ერთი საქსტატის განახლებული ანგარიშებიდან დღევანდელი დილისთვის არის დასაქმებულების საშუალო ანაზღაურება უკვე განახლებული სტატისტიკით. 2017 წლის მეოთხე კვარტალში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიურმა ხელფასმა $1,141 შეადგინა. ეს წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 7%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. ანუ საშუალოდ 7%-ით გაიზარდა ხელფასი საქართველოში. აი, წინა კვარტალს თუ შევარდარებთ, მაშინ თლად 7% არ გამოდის, მაგრამ არც ბევრი უკლია 6.7%-ია ზრდა. 2016 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით 2017-ის მეოთხე კვარტალში საშუალო თვიური ხელფასი ყველაზე მეტად, თითქმის 24%-ით სოფლის მეურნეობის სექტორშია გაზრდილი, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ. 21%-ით კი გაიზარდა ხელფასი ელექტროენერგიის, აირისა და წყლის წარმოება და განაწილების სექტორში. მესამე ადგილზე მშენებლობა, აქ 20%-იანი ზრდა ფიქსირდება, საშუალო ხელფასი შემცირებულია საფინანსო სექტორში, 12%-ით, სასტუმროებსა და რესტორნებში კი 3%-ით. 2017-ის მეოთხე კვარტალში ყველაზე მაღალი საშუალო ხელფასი მშენებლობაში დაფიქსირდა და ის $1,979 უტოლდება. მეორე ადგილს ამ ნაწილში საფინანსო საქმიანობა იკავებს და $1,773, ხოლო მესამეზე უძრავი ქონებით ოპერაციები, ისევ მშენებლობას უკავშირებთ $1,527. ყველაზე დაბალი ხელფასი განათლებაში რჩება. თვეში $622 საშუალო ხელფასი ქვეყნის მასშტაბით, მას სოფლის მეურნეობა მოჰყვება, მიუხედავად იმისა, რომ ზრდა პროცენტულად მაღალი იყო, თვეში საშუალოდ $818 ანაზღაურება. მე ერთ რამეში ვარ დარწმუნებული, რომ სხვაობა მამაკაცების და ქალბატონების ანაზღაურების ნაწილში წინა წლების შეფარდებებს თუ შევადარებთ, არც
წელს იქნება და ასევე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ იდეაში ამაზე საკმაოდ საზრუნია და გამოსასწორებელი საკითხია. არგუმენტად მშობლიური Forbes-ის რეიტინგს მოვიშველიებ. თანამედროვე მსოფლიოში ქალები სხვადასხვა წამყვან კომპანიებში მოწინავე პოზიციებს სულ უფრო აქტიურად იკავებენ. Forbes-ი აქვეყნებს მსოფლიო ბრენდების რეიტინგს, სადაც მომუშავე ქალების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება და ერთ-ერთ ლიდერულ პოზიციას საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია Accenture იკავებს. ამ კომპანიას უმაღლესი რგოლის მენეჯერების 36% ქალბატონები არიან და კომპანიისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება სწორედ გენდერის საკითხებია, უფრო მეტიც წინასწარი გეგმის მიხედვით 2025 წელს კომპანია გეგმავს, რომ ეს პროცენტული მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზრდება. სხვათა შორის ათეულში ასევე მოხდა ქალების მოდური ტანსაცმლის ჩიკოფასის ბრენდი, რომლის პრეზიდენტი შელი ბროდერია. ამ კომპანიაში დასაქმებულთა 96% ქალია, ხოლო მაღალ თანამდებობებზე მომუშავე ქალების პროცენტული რაოდენობა 63%-ს აჭარბებს. კომპანია Deloitte-მა კი მოწინავე პოზიცია იმ პროგრამებით დაიკავა, რომელიც საგანგებოდ ქალბატონებისთვის არის შექმნილი. Deloitte-ის მომუშავეების 53% და უფროს მენეჯერთა 40% მდედრობითი სქესის არის. ამასთან ამ კომპანიის მმართველიც ქალბატონია. მთლიანობაში რეიტინგში მსოფლიოს წამყვანი 70-მდე კომპანია მოხდა და მსგავს რეიტინგებს საერთაშორისო ორგანიზაციები ყოველწლიურად აქვეყნებენ, რათა შემოწმდეს ტენდენცია თუ როგორ იზრდება წლიდან წლამდე კომპანიების რიცხვი, რომელთა თანამშრომლებს შორის გენდერული თანასწორობა მაქსიმალურად დაცულია.